რაიცით პრეს ამასთან დაკავშირებით? რაიცით ამასთან დაკავშირებით მართალი? შეხვედრასთან დაკავშირებით, სადაც ლიტვის დელეგაცია. საჯარო შეხვედრა იყო თუ დახურული შეხვედრა? ეს იყო ჩვეულებრივი სამუშაო შეხვედრა, არ იყო საჯარო შეხვედრა, ეს იყო გაცნობი ხასიათის და მომავალში თუ რამე. დასწრება იყო პრობლემა ამ შეხვედრაზე? არა, ამ შეხვედრაზე ეს იყო სამუშაო შეხვედრა და ამ შეხვედრაზე არ იყო ჟურნალისტების დასწრება საუბარი.